მეგობრებო, ეხლა მინდა გითხრათ, ვარ რუმსის მიმდებარედ და უბრალოდ მინდა რომ გაჩვენოთ ერთი ბარიერი, რომელსაც ხელჯოხი, რა თქმა უნდა, ანუ როგორც ასეთი ვერ აღიქვამს, ხო? MTK centered. აღიქვამს მხოლოდ იმას, რაც არის დაბლა. არ ვიცი ხა როგორ გამომივა, ხა მარტო ვარ და ვცდი, აბა. ესე იგი, აი ესეთი რაღაცა არის. სად არის ერთი წუთით. აი არის, ნუ რავი რა გითხრათ, აი ჩემი ცხვირის დონეზეა რა. ანუ დაბლა, აი ვთქვათ, მიწაზე MTK bottom left edge. ხარ და ვერ ხვდები რა, ანუ აქ თავისუფალი სივრცეა. It's okay, I'm just filming. That's okay. და ანუ აი ესე დაბლა მოდიხარ და ნუ აი მოდიხარ და ეს არის რა, აი დაბლა ხელჯოხი ჩვეულებრივად მიდის, კედელი აქ არის, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არ ვიცი რა ჩანს. აქ არის და ანუ თუ არ მოვიდნენ, აი ეგ ადამიანებიც მოვიდნენ, მითხრეს, რომ ანუ შეხებიო რა. თუ კარგად აი არ გაიგონე, მაგრამ ეს არის ხმაური, მანქანები, მუსიკა, ხალხი ლაპარაკობს. აი ეს თუ არ გაიგონე, რომ რაღაცა არის ამოშვერილი. რა ვიცი, აი გაჩვენებთ, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში გაჩვენოთ სხვადასხვა ისა რაკურსით რა. აი ესეთი რაღაცა არის რა. MTK bottom left edge. ძალიან მეტად ვუახლოვდები, ესე არ ჩნდება. აბა ცოტა შორს გავალ, იქ იქნებ. ესე იქნებ უფრო გამოჩნდეს. რას გულისხმობ? და აი საინტერესოა სად მთავრდება ეს რაღაცა. აი ეს ეხა მესმის ხო, ნუ როცა ახლოს მიდიხარ და ყურადღებას აქცევ, გესმის რომ ხო, ნუ დაახლოებით ერთი წუთი. MTK centered. აქ უკვე არის, ხო. პრინციპში აქ ერთი წუთით. ძალიან ისეთი ვიდეოა. ჩხლართი. ნუ აქ ხო, აი ესე გრძელდება ეს. ხო, აი ისევ დაბლა, ანუ ჯოხი. აი ესეთი რაღაცა ხდება აქ, რა ვიცი რა ჩანს. MTK left edge. Bottom edge. ხო,.